ეთერშია ახალი სამზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. 8 წლიანი პაუზის შემდეგ ახალ ამბებს ისევ მეცხრე არხის სტუდიიდან გარდაცნობთ. ვაშინგტონში არავის მიაჩნია, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა. ეს განცხადება კოლუმბიის უნივერსიტეტის მკვლევარმა ლინკოლ მიჩელმა ამერიკის ხმის ქართული სამსახურისთვის მიცემულ ვრცელ ინტერვიუში გააკეთა. ვაშინგტონში თვლიან, რომ პოლიტიკოსების ერთადერთი ჯგუფი, რომელიც საქართველოს დემოკრატიულად მიიჩნევს, უკიდურესი მემარჯვენეები არიან. მათ გარდა ვაშინგტონში უკვე წლების მანძილზე საქართველოს დემოკრატიად არავინ მიიჩნევს. მაგრამ იმას თუ რას ფიქრობ შეერთებული შტატები, იმდენად დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენადაც იმას თუ რას ფიქრობენ საქართველოს შიგნით, აცხადებს მიჩელი. ამერიკელი მკვლევარის ინტერვიუს თბილისში პოლიტიკური განცხადებები მოყვა. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე აცხადებს, რომ ოქტომბრის არჩევნები ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვანი ინდიკატორი იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ სააკაშოს არჩევნებს აღარ გაუპრავებენ. მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ და გულახდილად გულწრფელად რომ ვისაუბროთ. მას ეს შანსი აღარ მიეცემა. და ისიც ვთქვათ, რომ 2008 წელს, როგორც იანვარში ასევე მაისში, სხვა პოლიტიკური ვითარება იყო, სხვა პოლიტიკური კონიუნქტურა, როგორც შიდა პოლიტიკური ასევე გარე ფაქტორების გათვალისწინებით, ეხლა არის აბსოლუტურად სხვა. სახალხო დამცველი კონტროლის პალატას რეკომენდაციებით მიმართავს. ომბუდსმენის ოფისმა მაკონტროლებლის საქმიანობაში უფლება დარღვევის კონკრეტული ფაქტები დააფიქსირა. ტუღუშის აპარატში აცხადებენ, რომ სახალხო დამცველმა აღმოაჩინა უფლება დარღვევის არაერთი ფაქტი, რომელთა ნაწილი განპირობებულია საკანონმდებლო ბაზის არასისტემატიზირებულობით, ხოლო ნაწილი უშუალოდ კონტროლის პალატის მოხელეთა კანონსაწინააღმდეგო ქცევითაა განპირობებული. 10-თვიანი თვალთვალის შემდეგ თურქულმა პოლიციამ 52 ადამიანი დააკავა, რომლებიც ეჭვმიტანილები არიან საქართველოსა და ბულგარეთში $30 მილიონი ფიქტიური ოპერაციის ჩატარებაში. დაკავებულთა შორის არიან თანამდებობის პირები. სპეცოპერაცია 4 მსხვილ ქალაქში, სტამბულში, ანკარაში, ბურსასა და თეთრდარგში ერთდროულად დაიწყო. თურქეთის უსაფრთხოების წარმომადგენლების განცხადებით, დაკავებულები სპეციალურად ქმნიდნენ კომპანიებს და საქართველო-თურქეთ შორის ფიქტიურ ექსპორტს ახორციელებდნენ. ჯერჯერობით უცნობია არიან თუ არა დაკავებულთა შორის საქართველოს ქალაქები. თურქული მედია ეჭვმიტანელთა ვინაობას ჯერჯერობით არ ახმაურებს. ელიტ ელექტრონიკსის დამფუძნებლის და ყოფილი მფლობელის ანზორ ქოქოლაძის სასამართლო პროცესი უკვე მესამედ გადაიდო. ამის მიზეზი ახალი პროკურორის ლაშა ხაშილაძის დანიშნვა გახდა. დღევანდელ პროცესზე მხარეებს დასმითი სიტყვა უნდა ეთქვათ. ახალი პროკურორი შუამდგომლობით გამოვიდა, ის აცხადებს, რომ საქმის შესასწავლად და დასმითი სიტყვის მოსამზადებლად დრო სჭირდება. მოსამართლე მისი შუამდგომლობა დაარტყმაყოფილა და პროცესი 11 მაისისთვის გადაიდო. პრინციპში არსებითი განხილვა უკვე დამთავრებულია, გამოკვლეულია მტკიცებულებები და ამ მტკიცებულებებიდან ბრალდება საერთოდ არ აქვს არანაირი არგუმენტი და მით უმეტეს მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებდა ამ ადამიანების მიმართ წარდგენილ ბრალს, ასე რომ ბატონი ანზორიც და მისი, ასე ვთქვათ, მასთან ერთად ვინც არიან ბრალდებულები, თავს უკანონო პატიმრებად მიიჩნევენ. ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში 53 სტოლიდან გარიცხული მიხეილ ალექსიძის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ალექსიძის ადვოკატების მოთხოვნით დაიკითხა სტოლის სამი მანდატორი თითოეულ მათგანს სასამართლოს წინაშე 13 ოქტომბერი დეტალურად უნდა გაეხსენებინა. ალექსიძის ადვოკატები ამბობენ, რომ მათ ჩვენებებში ბევრი შეუსაბამობაა და ამის საფუძველზე ახალი შუამდგომლობის დაყენებას გერმავენ. ისინი მოწმის სტატუსით ალექსიძის დამრიგებლის და იმ კლასელების მოწვევას ითხოვენ, რომლებიც დირექტორის კაბინეტში მომხდარი ორივე ინციდენტის დროს მის კაბინეტს და ახლოს იმყოფებოდნენ. რუსთავის მერსედესმა საპყრობილეში პატიმარ კახა თედლიაშვილის გარდაცვალებიდან ერთი წელი გავიდა. გასული წლის 30 აპრილს პატიმარი საკუთარ საკანში ჩამომხრჩვალი ნახეს. საქმის გამოძიება დღემდე არ დასრულებულა. გარდაცვლილის ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ფართ გამორიცხავენ. მათი განცხადებით სიკვდილამდე რამდენიმე ხნით ადრე თედლიაშვილი დაგეგმილ მკვლელობაზე საუბრობდა. სახელმწიფო უწყების წევრებისთვის გარდაცვალებულ წერილებს, სადაც პატიმარი უსაფრთხოების დაცვას მოითხოვდა, რეაგირება არ მოხოლია. დარწმუნებული ვარ, რომ მოკლეს ჩემი შვილი. არც მოწმეთ არავის დაუკითხი ვართ, არც დაზარალებულად არავის არ უცნივართ. მაბატია და ძაღლათაც არავის არ ჩაუგდივართ. ეს ყო ადამიანი, რომელიც თფეზე მეტი ხნის განმავლობაში, ყველა სახელმწიფო უწყებაში წერდა წერილებს, რომ მას უპირებენ მოკლას და რომ ის შეიძლება ეს შეიძლება გაასაღო როგორც თვითმკვლელობა და ის არაპირებს თავის მოკვლას, იმიტომ რომ მას ყავს ძრწლოვანი შვილი, ავადმყოფი შვილი, რომელსაც უნდა უპატრონოს. რეალურად არსებობდა ეს ინფორმაცია, გაზეთშიც დაიბეჭდა, მაგრამ მიუხედავად ამისა ეს ადამიანი
მოკლეს. ნამდვილად მოვა ის დრო, რომ ყველა ის ადამიანი, ვისაც ბრალი მიუძღვის კახა თედლიაშვილის სიკვდილში, აუცილებლად დაიჯება და ყველა ის პირი დაწყებული უმაღლესი თანამდებობის პირიდან დამთავრებული ციხის ბოლო ბადრაგამდე, რომელსაც ბრალი მიუძღვის, იყოს დაჯილი და მათ პასუხი აგონ კანონის წინაშე მთელი სიმკაცრით. მარკასათიანის ოჯახს სასამართლო მერსედესის წარმომადგენლობის 20% ჩამოართვა და ჯარიმის სახით 900,000 ლარის გადახდა დააკისრა. ასათიანის ოჯახს სასამართლოში დავით ზოწენიძემ უჩივლა, რომელიც მერსედესის 20% 18 წლის წინ ფლობდა. ასათიანის ადვოკატებმა ოფიციალურ განცხადებას გავრცელეს. დიმიტრი რაბუნიას თქმით, ზოწენიძე 18 წლის წინ თავისინებით გავიდა მერსედესის პარტნიორთა ჯგუფიდან. თავად მარკასათიანი მომხდარს მის მიერ მაესტროს დაფინანსების გამო საშჯელად მიიჩნევს. ესევე როგორც წილის წართმევა, ასევე ამ თანხის მოთხოვნა იყო აბსურდული და ყოველგვარ სამართლებრივ საფუძველს მოკლებული, იმიტომ რომ და ადამიანს, რომელსაც 14 წელი არ ახსოვს, სადა აქვს სამეწარმეო საზოგადოებაში წილი და მით უმეტეს მერსედესში, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია და უცებ ახსენდება 2008 წელს, როცა მაკასათიანის საზოგადოებრივი აქტივობა და განსხვავებული აზრი ფიქსირდება. კოალიცია ქართული ოცნების საინიციატივო ჯგუფის წევრს როჩა დელაშვილს 12 აპრილს ბაზალეთის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ბუნგალო დაუნგრიეს. ამაში მონაწილეობა დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა ჯიმი ჭელიძემ და არქიტექტორის სამსახურის უფროსმა ისარ კარიაულმაც მიიღეს. ინციდენტიდან ორი დღის შემდეგ ოჯახს ყოფილი პარტნიორი დელაჟვანია ორ მამაკაცთან ერთად თავს დაესხა და ურთიერთშელაპარაკების საფუძველზე ერთ-ერთი მადრანი დაიჭრა. მცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით ჟვანიასთან ერთად დუშეთის რაიონის პოლიციის თანამშრომლებიც იყვნენ. თუმცა ამ საკითხზე სამართველოში კომენტარს არავინ აკეთებს. არ გააფრთხილეს ადამიანი, არ მისცეს არც წერილობითი, არც სიტყვიერის მითითება და მოხდა მისი ქონების დანგრევა, განადგურება, ხელყოფა. კი არ დააშალეს, დაანგრიეს, დალეწეს, ფიცრებიც კი დალეწეს. არაფერი არ დატოვეს. მერე მეორე დღეს მუშებს დაალაპარაკე და ვინ იყვნენ მეთქი და გამგეობიდან იყვნენო და იცი რა, პატრულის თანამშრომლებიც იყვნენო. მე ერთადერთი ეს პლიაჟი მაქვს, რომ ეს ზაფხული მაინც, რაღაცა მე თავი, რაღაცა საარსებო მქონდეს მაინც. 1 სექტემბრიდან სახელმწიფო სადაზღვევო სისტემის ფარგლებში ჩართული მოქალაქეების რაოდენობა 800,000-ით გაიზრდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივა 60 წელს გარდაცილებული ქალბატონების 65 წლის ზემოთ ასაკის მქონე მამაკაცების და 0-დან 5 წლამდე ბავშვების დაზღვევას გულისხმობს. მთავრობის დამტკიცებული ახალი სადაზღვევო სისტემა სტანდარტულ სადაზღვევო სერვისებთან ერთად ასაკოვანთა კატეგორიის ონკოლოგიურ, კარდიოლოგიურ და ქირურგიულ სამედიცინო მომსახურებასაც ითვალისწინებს. ერთი სადაზღვევო პაკეტის ღირებულებას ხელისუფლება აუქციონის შედეგად დაადგენს, რომელსაც სასტარტო ფასი 14 ლარიდან დაიწყება. ეს რეგულაციები არის განხილული როგორც კლინიკებთან და მედპერსონალთან, ისე სადაზღვევო კომპანიებთან და ჩვენ დავიწყებთ ამ რეგულაციების განხრულად აღსრულებას, საიმისოთ, რომ ყველა პაციენტის და დაზღვევლის უფლება იყოს დაცული. სადაზღვევო პოლისის თანხა თბილისში განისაზღვრება აუქციონის მეშვეობით, ხოლო თბილისში დადგენილი ფასისა და აგრეთვე აქტუარული გათვლების საფუძველზე, ანუ საექსპერტო გათვლების საფუძველზე, ეს თანხა განისაზღვრება შესაბამისად რეგიონებისთვის. დღეს ჩვენ ღებულობთ სიტუაციას, სადაც დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი იქნება დაზღვეული სახელმწიფოს მიერ, რაც თავისთავად სტიმულს აძლევს სადაზღვო ინდუსტრიას, რომ განავითაროს შემდგომი პროდუქტები, როგორიც არის საცალო გაყიდვები და შესაძლოა დარჩენილ მოსახლეობას უკვე სრული დაფარვის პაკეტები შედარებით იაფფასად. თბილისის საქალაქო სასამართლომ კანონიერად ცნო პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის მიერ 2010 წელს ჩატარებული არჩევნების შედეგები. ამის შესახებ განცხადება პროფკავშირის პრეზიდენტმა მაია კობახიძემ გააკეთა. პროფკავშირის საბჭოს წევრების ნაწილმა 2010 წელს პროფკავშირის პრეზიდენტად მაია კობახიძის არჩევა გააპროტესტა და სასამართლოში სარჩელი შეიტანა. სარჩელი სასამართლომ არ დააკმაყოფილა მოსარჩელეთა მხრიდან სამართლებრივი მტკიცებულებების არქონის გამო. ამ გადაწყვეტილებამ დაადასტურა, რომ პროფკავშირის ლიდერთა მცირე ჯგუფმა უღალატა პროფკავშირის ძირითად იდეას და პირადი კეთილდღეობის განხორციელების მიზნით ორიენტირებული იყვნენ დამსაქმებელთა ინტერესებზე. შრომის საერთაშორისო დღეს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრი ქალები ქვეყანაში ქალთა შრომის უფლებების დაცვას მოითხოვენ. მათი განცხადებით არსებული შრომის კოდექსი ვერ იცავს ორსული ქალებისა და დედების უფლებებს. აქციის ორგანიზატორის ეტა შინდაგორიძის განცხადებით არსებული სიტუაცია სერიოზულ საფრთხეში არდებს ოჯახის კეთილდღეობას და ქვეყნის დემოგრაფიულ მდგომარეობას.
ხალხაშრომის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით გადაწყვეტა ჯანდაცვის სამინისტროსთან მოსულიყავით ეს ცირედი სახის აქცია გაგოკეთებინა ესახება ორსულ და დეკრეტულ შემოვლებაში მყოფი ქალების იმ ქალებს რომელსაც სამწლამდე ასაკის ბავშვი ყავს ამავდროულად იმ ქალებს რომელსაც ყავთ უნარ შეზღუდული შვილი არიან მარტო ხელა დედები ჩვენ ეროვნული დემოკრატიული პარტიის ქალთა ორგანიზაცია დღეს შევიკრიბეთ რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქალთა უფლებების დაცვა და მათი უფლებების დაცვა შრომის კოდექსში ჩვენ ვიმსახურებთ თავისუფალ მედიას არციას ასეთი სახელწოდებით პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეს საქართველოს მედია კლუბი სამოქალაქო სოლიდარობის კამპანიის ფარგლებში გამართავს 3 მაისს არციის ორგანიზატორები თბილისის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებთან ერთად რუსთაველის გამზირზე ნაციონალური მაუწყებლების საინფორმაციო პოლიტიკას დააპროტესტებენ მედია კლუბის წარმომადგენელთა თქმით ყველა ეროვნული მაუწყებელი ხელისუფლების პროპაგანდას ემსახურება რაც ქვეყანაში მიუკერძობელი ინფორმაციის სიმწირეს ქმნის არციის ერთ-ერთი მოთხოვნა მეცხრე არხის საკაბელო მაუწყებლების პაკეტში ჩასმაც იქნება. ჩვენ ყველა მედია საშუალებას ოფიციალურად მოვიწვევთ ამ აქციაზე და ძალიან გვინდა რომ მოვახერხოთ ვიყოთ სოლიდარულები და კოლეგიალურები და რაღაცნაირად გქონდეს საერთო მოთხოვნები. არა ვარ დარწმუნებული იმაში თუ რამდენი მედია საშუალება გაიზიარებს ამ აქციის პათოსსა და ლოზუნგებს და არ ვიცი საბოლოოში ვინ მოვა და ვინ არ მოვა, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვაპირებთ რომ ყველა დაუპატიჟოთ. თბილისი მსოფლიოს 4 საუკეთესო ქალაქ შორის მოხვდა. ორგანიზაცია ESA International-მა მსოფლიოს ქალაქების სხვადასხვა კრიტერიუმებით შეაფასა. კვლევა უმეტესად ქალაქების ინფრასტრუქტურულ განვითარებას და ეკოლოგიურ მდგომარეობას ასახავს. პირველ ადგილზეა შვეიცარიის ქალაქი ბერნი, წელს რეიტინგში პირველად მოხვდა თბილისი და 199 ადგილი დაიკავა. ჰაერისის უფთავე ქალაქების შეფასების ერთ-ერთი ძირითადი კრიტერიუმი იყო. ორგანიზაცია ESA International-ის კვლევის თანახმად საქართველოს დედაქალაქი ჰაერისის უფთავით უსაფრთხოების, ინფრასტრუქტურის, ჯანდაცვისა და განათლების განვითარების დონით 400 ქალაქიდან 199 ადგილზეა. ეს მოსალოდნელიც არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გადით ახლა ქალაქში რა ხდება. ნადგურდება მწვანე საფარი, ტრანსპორტის ასე იგი უზარმაზარი ნაკადებია, ბენზინი უხარისხოა და აქედან გამომდინარე ატმოსფერო დაბინძურებულია, წყლის ხარისხი არ ვარგა. საერთაშორისო ორგანიზაცია კვლევის დროს არ დაყრდნობია ოფიციალურ მონაცემებს. ESA-ის წარმომადგენლებმა 400 ქალაქის უსაფრთხოება ეკოლოგიის თუ ჯანდაცვის თვალსაზრისით თავად შეისწავლეს. მათ შორის იყო სასმელი წყლის სისუფთავე. თბილისის ზღვა მოგეხსენებათ გარკვეულ მონაკვეთში წარმოადგენს სასმელი წყლის რეზერვუარს. თქვენ რო გაიაროთ იქ, თქვენ ნახავთ რომ მანქანებს რეცხავენ მის ნაპირებს. ასუფთავებენ მანქანებს, საქონელს აძოებენ და საქონელი წყალსა სვავს. მწვანეთა პარტიაში ვარაუდობენ რომ თბილისის ეკოლოგიური მდგომარეობა უახლოეს მომავალში კიდევ უფრო გაუარესდება. სრულ დაანგრიეს ახლა ახალი კანონმდებლობით, წელი გარემო დაცვის კანონმდებლობა და ყველაფრის საშუალება მისეს, თქვენ ნახავთ მომავალ წელს ჩატარებულ კვლევებში 199-მდე კი აღარ იქნება თბილისი. თბილისი იქნება ალბათ ერთ-ერთ ბოლო ადგილზე. თბილისის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე საუბრის პარალელურად მერია ESA-ის რეიტინგზე კომენტარს მეცხრე არხთან არაკეთებს. მუნიციპალიტეტში განმარტავენ, რომ კვლევის ჩატარებისას მათთვის არავის მიუმართავს და შესაბამისად უცნობია, რა კრიტერიუმით მოხვდა თბილისი მსოფლიოს 400 ქალაქ შორის 199 ადგილზე. საუკეთესო ქალაქების რეიტინგში პირველი ადგილები შვეიცარიის ქალაქმა ბერნმა და დანიის კოპენჰაგენმა დაიკავეს. უკრაინა კიდევ ერთ ტერორს გადაურჩა. ასაფეთქებელი მოწყობილობა ამჯერად ქალაქ ჩერნოგორიში ხალხმრავალ ადგილზე ნარგვის ურნაში იყო დამონტაჟებული. ბომბი თერმოშიიდო მისი გაუნებელყოფა სპეციალურმა ბრიგადებმა ადგილზევე მოახერხეს. 27 აპრილს დნეპროპეტროვსკში მომხდარი აფეთქების შედეგად 30 ადამიანი დაშავდა, მათ შორის 11 ბავშვი. გავრცელებული ინფორმაციით ცავად მყოფოში 8 ადამიანი გარდაიცვალა, თუმცა ოფიციალური უწყებები ამ ფაქტს არ ადასტურებენ. ინდოეთში ბორანის ჩაძირვის შედეგად 105 ადამიანი დაიღუპა, 100 კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ძლიერი ქარი და წვიმა სამძებრო სამაშველო სამუშაოებს ართულებს. ავარიის დროს ბორანის ბორტზე სულ 300-მდე მგზავრი იმყოფებოდა, მაშველებმა 100 მათგანის გადარჩენა მოახერხეს. უბედური შემთხვევა ქვეყნის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში 103 შტატში მოხდა. ბორანის ჩაძირვა სავარაუდოდ უამინდობამ და უსაფრთხოების ნორმების დარღვევამ გამოიწვია. ადამიანის უფლებების დამრღვევებს დიდ ბრიტანეთში არ შეუშობენ. ახალი სასაზღვრო რეგულაციის შესახებ სამეფო სარდარეო უწყების მიერ დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ გამოქვეყნებულ ანგარიშია საუბარი. სარდარეო საქმეთა სამინისტრო არასახელებს კონკრეტულ სახელებს და ქვეყნებს, ვისაც ახალი შეზღუდვა ეღება. თუმცა ანგარიში ცალკეთავი დაეთმო რუსეთში ადამიანის უფლებების დარღვევის თემას. საუბარია სერგეი მარნიცკის გარდაცვალების საქმეზე.
ვარაკრობ ამას ახალი საარჩევნო ლოზუნგი აქვს. წინ ასე ჟღერს სლოგანი, რომელმაც პირველად საარჩევნო კამპანიის ახალი ვიდეორგოლის პრეზენტაციის დროს დაიჟღერა. შვეწუთიან ვიდეოკოლაში 2008 წლიდან ვარაკრობ ამას ადმინისტრაციის მიერ გატარებული რეფორმები ქრონოლოგიურად არის ნაჩვენები. აქცენტი გაკეთებულია ეკონომიკურ მიღწევებზე, ერაყში ომის დასრულებასა და ოსამა ბინ ლადენის განადგურებაზე. Empire State Building-ი ნიუ-იორკის უმაღლესი ცათამბჯენი აღარ არის ჯერ კიდევ მშენებარე მსოფლიო სავაჭრო ცენტრი დღეს ქალაქის ყველაზე მაღალი შენობა გახდა. ცენტრი ზუსტად იმ ადგილას შენდება, სადაც 2001 წლის 11 სექტემბერს ტერორისტებმა ტყუპი თაოერები ააფეთქეს. ლიტონის ღერძის დამონტაჟების შემდეგ ჯერ კიდევ მშენებარე მსოფლიო სავაჭრო ცენტრი 387 მეტრის სიმაღლის გახდა, რაც 6 მეტრით მაღალია ვიდრე მანჰეტენის ჩრდილოეთით მდებარე Empire State Building-ი. თავისუფლების ტაუერი ნიუ-იორკში ახალი კონსტრუქციით ბრუნდება. თუ თქვენ კისერს დაიგრძელებთ, აქედან ალასკას დაინახავთ. რამდენიმე კვირაში შენობის უმაღლეს წერტილს მივაღწევთ და შემდეგ აზიას დავინახავთ. ეს ხუმრობით. დიდი დრო დაგჭირდა, რომ ამ საფეხურისთვის მიგვეღწია. ნიუ-იორკს და ალბათ მთელ მსოფლიოს არასდროს უნახავს ასეთი რთული კონსტრუქცია. ეს ადგილი ძალიან ემოციურია. აქ თითქმის 3000 ადამიანი დაიღუპა. ცათამბჯენების ისტორია ნიუ-იორკში 20 საუკუნის პირველი ნახევრიდან იწყება. Empire State Building-ი 1931 წელს აშენდა და 1972 წლამდე ქალაქში ყველაზე მაღალი ნაგებობა იყო. 1972 წლიდან 2001 წლის 11 სექტემბრამდე ნიუ-იორკის უმაღლესი შენობა მსოფლიო სავაჭრო ცენტრის ტყუპი ცათამბჯენები გახდა. ზუსტად ერთი წლის წინ საზღვაო ქვეითებმა ის კაცი გაანადგურეს, რომელმაც 3000 ადამიანი მოკლა. დღეს ნიუ-იორკში ამ ადგილას ყველაზე მაღალი შენობა შენდება და ამით ჩვენტრებს შეტყობინებას ვგზავნით, რომ ისინი დამარცხდნენ. Grand Zero-ზე ლითონის კონსტრუქციის მშენებლობა 6 წლის წინ დაიწყო. ახალ სავაჭრო ცენტრს 104 სართული ექნება. მშენებლობა 2003 წელს დასრულდება. თავისუფლების ტაუერი 1766 ფუტის სიმაღლის იქნება. ამ ციფრს სიმბოლური დატვირთვა აქვს. 1766 წელს შეერთებულმა შტატებმა დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ავსტრალიელი მილიარდელი ტიტანიკის ზუსტ ასლს, ტიტანიკ 2-ს აშენებს. მსოფლიოში ერთ-ერთმა უმდიდრესმა ადამიანმა, კლაივ პალმერმა უკვე გააფორმა მემორანდუმი ჩინურ სახელმწიფო კომპანიასთან, რომელმაც ტიტანიკის 21 საუკუნის ვერსია უნდა შექმნას. საკრუიზო ხომალდის მშენებლობა ამ წლის ბოლოს დაიწყება. გეგმის თანახმად, ტიტანიკი 2 ორიგინალ ტიტანიკს მაქსიმალურად იქნება მემსგავსებული. იგივე დიზაინი და სპეციფიკა, ოღონდ თანამედროვე ტექნოლოგიებზე აგებული, ასეთია მშენებლობის მთავარი კონცეფცია. ახალი ტიტანიკი კროიში დასასრულად 2016 წლისთვის იქნება მზად. ჩვენ სტოლერებს დღეს იუბილეა, რადიო მაესტრო ერთი წლის გახდა. ამ პერიოდის განმავლობაში რადიომ დიდი პოპულარობა მოიპოვა. მაესტროს გენერალური დირექტორის მამუკა ფლონტის თქმით, რადიო მაესტრომ გააფართოვა დაფარვის არე და სარწმუნობლად გააუმჯობესა ხარისხი. სამომავლოდ მაესტრო თავის მსმენელს ბევრ ახალ გადაცემას და სიურპრიზს პირდება. ამ რადიო ერთ წლის განმავლობაში მოახერხა ძალიან ბევრი რამ. ეს თვალნათლივ ჩანს და ჩემი სიტყვები ასე ვთქვათ, არ არის ამ შემთხვევაში რაღაც ჰაერიდან მოტანილი, ძალიან ბევრი მანქანიდან, ბევრი ოჯახიდან ისმის ამ რადიოს ხმა და ერთი წლის განმავლობაში ეს რადიო გახდა ერთ-ერთი წამყვანი რადიო საქართველოში. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, ეთერში 6 საათზე დავბრუნდები დროებით.